აკადემიური სივრცე. მოგესალმებით მეგობრებო ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი და კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს, ბედნიერებას, ჯანმრთელობას, წარმატებას გისურვებთ. Am გადაცემას რაც შეეხება, დღეს სტუდიაში მობრძანებავთ ხოვეთ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორს, ეკოლოგიის ინსტიტუტის დირექტორს ბატონ დავით თარხნიშვილს და სანამ მას თქვენთან ერთად მივესალმებოდეთ, ტრადიციულად რამდენიმე სიტყვით ბატონი დავითის სამეცნიერო მოღვაწეობის ფაქტებს წარმოგიდგენთ. David Tarkhnishvili, Tbilisi Sakhmtsipo Universitetis kursdamtavrebuli gakhlavt, disertatsia daitsva 1986 cels Rusetshi, Sverdlovskshi, 1986-87 celebshi mushaobda Wales's Universitetshi, 1988-89 tslidan 2003 tslamde Germaniashi, Bonn's Universitetshi da Bonn's Zoologiuri Muzeumis Genetikur Laboratoriashi. David Tarkhnishvili khemdzvanelobda randomime საექსპერტო ეკოლოგიურ პროექტს 1990 წელს ის იკვლევდა ამფიბიებს ვიეტნამში. Რაც შეეხება სამეცნიერო ინტერესების სფეროს, ეს გახლავთ ევოლუციური ეკოლოგია, ფილოგეოგრაფია, გენეტიკური მეთოდების გამოყენებით უძველესი ლანდშაფტის აღდგენა, პოპულაციური გენეტიკა, ეკოლოგიური მოდელირება, ბოლო წლებში ადამიანის და შინაური ცხოველების გენეტიკური კვლევა. დავით თარხნიშვილი ასზე მეტი სამეცნიერო შრომის, სტატიის და წიგნის ავტორია, მათ შორის უცხოეთში გამოცემული ნაშრომებისა „კავკასიის ამფიბიები, კავკასიის ისტორიული ბიოგეოგრაფია“. აღსანიშნავია, რომ ბატონი დავითი გახლავთ საუკეთესო მეცნიერ ეკოლოგი, რომლის პუბლიკაციები ძალიან მაღალი რეიტინგის, მაღალ იმპაქტორიან ჟურნალებში ქვეყნდება უცხოეთში, კვლევას უახლესი მოლეკულურ გენეტიკური მეთოდებით აწარმოებს, შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში ამ კვლევებს სხვა არავინ ატარებს. Ეს მოკლედ ახლა კი შეგახსენებთ საზოგადოებრივი რადიო ერთის პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრებს 240-91-92 ან 240-92-92 და რამდენიმე წამში ჩვენ სტუმარს თქვენთან ერთად მივესალმები. Fundamentori მეცნიერებები აკადემიურ სივრცეში. Ну, Давид, მოგესალმებით. Პირველში დიდ მადლობას მოგაწერთ. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ვიცი, რომ ძალიან დაკავებული ბრძანდებით, მაგრამ მიუხედავად ამისა, გამონახეთ დრო და მოგწადით. დიდი მადლობა. მე მგონი თავიდან მე მინდა რომ ვისაუბროთ რა თქმა უნდა დნმ-ის შესახებ და ამ ყველაფერზე ვისაუბროთ, ამ საკითხებზე, რასაც თქვენ იკვლევთ და რასაც თქვენ მართლაც უანგაროთ ემსახურებით, მაგრამ მინდა რომ თავიდან მაინც ტრადიციული შეკითხვით მოგმართოთ და ზოგადად თქვენი დარგის, აი ამ მიმართულების განვითარებაზე ვისაუბროთ, ანუ მის წარსულზე, ვთქვათ, ისტორია, რა ისტორია აქვს საქართველოში და შემდეგ დღესაც რა ვითარება, ვთქვათ, რა პრობლემები, ამაზეც შეგვიძლია საუბარი, ალბათ განაცხადების ველურისაც. რა თქმა უნდა, მე დასაწყისში უფლებას მივცემ ჩემ თავს პატარა შესწორებას შევიტან, იმიტომ რომ საქართველოში არსებობს რამოდენიმე ჯგუფი, რომელიც მუშაობს დნმ-ში, მათ შორის აგრარულ უნივერსიტეტში, მათ შორის არის ლუგარის ლაბორატორია, სადაც ნუ იქ სამედიცინო გენეტიკური პროექტები მიმდინარეობს, თუმცა ეს ლუგარის ლაბორატორია, რა თქმა უნდა, არ არის საუნივერსიტეტო და არის ჩვენი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მოლეკულურ გენეტიკური ლაბორატორია, რომელიც ნუ მოქმედებს 2007 წლიდან. Და არის სპეციალურად, ესე იგი, მისი ძირითადი თემები არის ბიოლოგიური მრავალფეროვნების შესწავლა გენეტიკური მეთოდებით. ზოგადად საქართველოში და ყოფილ საბჭოთა სივრცეში
მეცნიერება ძალიან არათანაბრად იყო განვითარებული, იყო გარკვეული დარგები, ძირითადად ფიზიკა, მათემატიკა, რომელიც გარკვეული ისტორიული გარემოებების გამო იყო ძლიერი და იყო ალბათ, ну, მსოფლიო დონეზე ისეთივე როგორც განვითარებულ ქვეყნებში, თქვათ ამერიკის ან ევროპის, შეიძლება ცოტა ნაკლები. Მაგრამ, ну, ბიოლოგია მაინც და მაინც არ იყო, რა თქმა უნდა, ისეთ დონეზე, დიახ, როგორც. Დიახ, რა თქმა უნდა, იგულისხმება ბიოლოგია. Ბიოლოგია, მე ვფიქრობ, რომ მაინც აი ამ იმპაქტით მეცნიერების, იმით როგორ ციტირდება საბჭოთა ნაშრომები, ყოფილი საბჭოთა სივრცის ნაშრომები, ჩანს, რომ რა თქმა უნდა ის მნიშვნელოვნად ჩამორჩებოდა დასავლეთში განვითარებულ მეცნიერებას და განსაკუთრებით ეს ეხება გენეტიკას და ეკოლოგიურ კვლევებს. Არ ვიცი რა არის ამის ძირითადი მიზეზი, ალბათ არის, თქვენ მოგეხსენებათ, რომ გენეტიკა იყო, ну, ძალიან ისეთ წლებში, ესე იგი 40-ია. Დიახ, აგრძალულიც იყო იქ სტალინის პერიოდში, იმიტომ რომ რაღაც იდეოლოგიურ არერგებოდა. ხო, იდეოლოგიურად არერგებოდა, თუ რა მიზეზი იყო, თუ უბრალოდ ინტრიგები იყო მეცნიერებს შორის, ну, ყოველ შემთხვევაში ის არ ვითარდებოდა ფაქტიურად 60-იან წლებამდე. Da, 60-იან წლებში დაიწყო განვითარება, მაგრამ ეს ჩავარდნა, რომელსაც ადგილი ჰქონდა გარკვეული წლების განმავლობაში, დღესაც წარმოიდგინეთ იჩენს თავის გავლენას, დიახ, რომ მაგალითად აი რაღაც მიმართულებებში, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს კვლევები, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს კარგი დონის კვლევებიც მათ შორის, მაგრამ ძალიან ჩამორჩება ის, ვთქვათ, იმ კვლევებს, რომელიც არის, ვთქვათ, შეერთებულ შტატებში ან ინგლისურენოვან სამყაროში, გერმანიაში, დასავლეთ ევროპაში. ესე იგი, რა როგორ შეიძლება ამის გამოსწორება, ალბათ დროის განმავლობაში. Ნელ-ნელა, ხო, ნელ-ნელა, დიახ. Ახალგაზრდა თაობა თუ მოვიდა, თუ ვთქვათ, არის ბევრი ადამიანი, რომელიც მუშაობს საზღვარგარეთის ლაბორატორიებში და ზოგი მათგანი კარგი პროცესია ეს, ბრუნდება და ვთქვათ, ემსახურება უკვე აქ მეცნიერების განვითარებას და სტუდენტების სწავლებას, ამიტომ მე ვარ ამ მხრივ მაინც ოპტიმისტი. Ძალიან კარგი, მოდით დავიწყოთ მაშინ, თუ შეიძლება, დნმ-ის თემით. ეს რადიოსმენელებისთვის, მე მგონი, საინტერესო უნდა იყოს. აი, მაინც შევახსენოთ მათ, რა წარმოადგენს და როდის აღმოაჩინეს და როგორ გადაიცემა მემკვიდრეობა. Რა თქმა უნდა, ესე იგი, დნმ-ი, ანუ დეზოქსირიბონუკლეინის მჟავა, არის ძალიან ესე პოპულარულად როგორ შეიძლება ვთქვა, ნივთიერება, რომლითაც გადაიცემა ჩვენი მემკვიდრეობა, ჩვენი და ნებისმიერი ცოცხალი ორგანიზმის მემკვიდრეობა, მცენარეების, ცხოველების, ადამიანის, ბაქტერიების. ეს დნმ-ი არის ჯაჭვი, რომელიც შედგება ესეთ მცირე ნაწილაკებისგან, ამათ ნუკლეოტიდები ჰქვია, და ამ ნაწილაკების თანმიმდევრობით არის კოდირებული ყველა ნიშანი, ყველა ნიშანთვისება ნებისმიერი ცოცხალი ორგანიზმის, ну, დაახლოებით ისე, როგორც კომპიუტერი, თუ ვთქვათ, კომპიუტერთან შეხებაში არის მსმენელი, როგორც არის იქ კოდირებული ფაქტიურად ყველაფერი გამოსახულებით დაწყებული და ტექსტით დამთავრებული ნულებით და ერთებით, ესე იგი სულ ორი ნიშნით, ესევე არის ოთხი განსხვავებული ნუკლეოტიდით კოდირებული მემკვიდრეობა. აღმოჩენა ამ სტრუქტურის დნმ-ის მოხდა 1953 წელს, უოტსონი და კრიკი იყო ესეთი მეცნიერები, რომლებმაც ეს აღმოაჩინეს. თუმცა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში დნმ-ის უშუალო შესწავლა იყო პრეროგატივა ძალიან დიდარი და ძალიან ესეთი ძლიერი უნივერსიტეტების და საერთაშორისო სამეცნიერო კოლექტივების. რატომ? იმიტომ რომ უბრალოდ ძალიან ძვირადღირებული და ძალიან ტექნოლოგიური მიდგომა, რომელსაც ყველა ვერ მისცემდა თავის თავს უფლებას. ეხლა რევოლუცია მოხდა 1983 წელს, ესეთი მულისი და მისი თანაავტორები, მათ ჰქონდათ სამეცნიერო ჯგუფი და მათ აღმოაჩინეს ეგრეთ წოდებული პოლიმერაზის ჯაჭვური რეაქცია. ესე იგი, ქიმიური რეაქცია, რომლის მეშვეობით შეიძლება მილიონჯერ გამრავლება ნებისმიერი
ჩვენი გენომის ნაკვეთის. Აქ ახსნი რა შე არის საქმე. ესე იგი, ადამიანის გენომში, ადამიანი, როგორც არ ვიცი, ნებისმიერ უჯრედში არის აქვს გენომი და ეს ამ გენომში არის დაახლოებით 16 მილიარდი ნუკლეოტიდი. წარმოიდგინეთ, ეს არის ძალიან მაღალი ციფრი და ჩვენ რომ ვიცოდეთ თანმიმდევრობა ამ 16 მილიარდის ნუკლეოტიდების, კომპიუტერები არ გვეყოფა ამის შესასწავლად. ძალიან ხშირად. ყოველ შემთხვევაში 30 წლის წინ ესე იყო ნამდვილად. Ai mulisma da tana avtorebma aghmoachines rogor sheizleba ragats konkretuli genis gamoqopa genomidan da mravalger misi gamravleba da shemdeg tsakitkhva am DNA-mis tanmimdevrobis am nukleotidebis tanmimdevrobis chveulebrivat ise rogor chven vkitkhulobt teksts romelis shezdgeba ragats asoebisagan. Ara, da, შეიძლება am reacțiis შედეგად პირველი გახდა შესაძლებელი, რომ უკვე 90-იან წლებში, რა თქმა უნდა, სადღაც 10 წლის მოგვიანებით, დასავლურ უნივერსიტეტების დიდ ნაწილს უკვე ჰქონდა ტექნიკა იმისთვის, რომ მათ შეეძლოთ DNA-ის შესწავლა. ხო? დღეს ეს უკვე შესაძლებელი არის მთელი მსოფლიოს, ნუ უნივერსიტეტი, რომელიც თავის თავს რაღაცნაირად პატივს ცემს, ნუ შეიძლება ისე არა როგორც ვთქვათ, კომპიუტერი, მაგრამ ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი უნივერსიტეტის ლაბორატორიული აღჭურვილობის, DNA-ის შესწავლისათვის აუცილებელი. Და რა თქმა უნდა, ეს ბევრჯერ გაიაფთა. Amis garda gaxta shesadzlebeli aramkholot tsotskhali organizmebis genomis shestavla aramet shestavla ukve gadashenebuli organizmebis eseti diakh samarkhebshi eseti estonuri tsarmoshobis shvedi metsnieri arsebobs romelsats khvia Svante Paabo da mashinve rodesats mulisma aghmoachina es jaquri reaktsia Paabom დაწერა სტატია, სადაც წერს, რომ DNA-მი არის ძალიან მდგრადი ორგანული ნივთიერება. Გაცილებით უფრო მდგრადი, ვიდრე ვთქვა ცილები ან ნახშირწყლები, არა, რომლებისგანაც ჩვენი სხეული შედგება. Და შესაბამისად, მან თქვა, რომ შესაძლებელია მრავალი 1000 წლის წინ ნამარხი organismidanats შეიძლება ყოფილიყოს შესაძლებელი DNA-ის გამოყოფა და შედარება თანამედროვე ორგანიზმებთან. Და მართლაც ესე მოხდა. ძალიან იყო ამით აღფრთოვანებული თავის დროზე Steven Spielberg-ი და ცნობილი, ესე იგი, Jurassic Park-ი, ესეთი ბლოკბასტერი დადგა, სადაც დინოზავრებს ადამიანები, ესე იგი, გამოყავთ აი ამ DNA-ის შესწავლით. Რა თქმა უნდა, დინოზავრები არის ცოტა ძველი ისტორია, ისინი არიან უკვე მათი ნამარხების ასაკი არის 60-70 მილიონი წელი ამ დროის განმავლობაში DNA-იც ვერ გადარჩება. Მაგრამ ყოველ შემთხვევაში მამონტის სრული გენომი არის დღეისთვის შესწავლილი, ან ნეანდერტალელის, ესე იგი, ერთ-ერთი ჩვენი წინაპრის, რომელიც ევროპაში და ახლო აღმოსავლეთში ბინადრობდა რამოდენიმე ათეული ათასი წლის წინათ. Radiosmenebs chans telefonebs shevaxsenebs Baton David 240-91-92 an 240-92-92 dges akademiuli sirtsis stumari gakhvalt professori David Takhnishvili. Brma fizikuri autsileblobidan, romelits qvelgan da qvelaperši ertnairia. Veranairi mravalperoneba ver zarmoishoboda. Amitom drosa da sivrcestan shesabamisobashi mqopi ak shekmili sagnebis mravalperoneba, rats samqaros tsqobas da sitsotsqles sheadgens. Kholod da kholod tvit mqopi arsebis nebita da azrit sheizleba zarmokmiliqo. Isaac Newtoni. Ბატონო დავით, აი როგორ გადაიცემა, ეს მე მკვიდრეობა საინტერესოა. რა გადაიცემა კონკრეტულად? კი ბატონო, ესე იგი, შეიძლება, ნუ ვისაც სკოლის ბიოლოგიის კურსიდან შეიძლება გახსოვთ, რომ არსებობს ესეთი ნივთიერებები, რომელთაც ქვია ცილები. ცილები არის, ნუ წყლის გარდა ძირითადი შემადგენელი ცოცხალი ორგანიზმის სხეულისა. ცილები არა მხოლოდ თქვათ არის თავისთავად ნივთიერება, რომლისგანაც ცოცხალი
ცხოველი ამ მცენარეს შეძგება, არამედ ეს არის ნივთიერება, რომელიც აკონტროლებს ყველა ქიმიურ რეაქციას, რომელიც ორგანიზმში მიმდინარეობს. ესე იგი, ფაქტიურად იმისგან, თუ რა ცილებისგან შეძგება ორგანიზმი, დამოკიდებული არის, როგორ გამოიყურება ის, როგორ იქცევა. და გასაგებია, ჩვენ გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი, რომ ცნენილია თუ შეიძლება დავთვათ ეთერი. მოგესალმებით. დილამშვიდობისა. გიმოცავთ ხალხოს ძველი. დიდი მადლობა ჩვენს. დიახ. ბატონ დავითთან ერთი თხოვნა მაქვს და კითხვას. იქნება ნეანდერტალელებზე დაწოლებით, ზოგადად მას გითხრათ. იქნება როგორ წარმოასწამდნენ და და შეკითხვა კიდევ. დიახ. აი დარვინიზმთან დაკავშირებით, თქვენი აზრი მაინტერესებს. დიახ. კი ბატონო. აჰა. შევეცდები, გიპასუხოთ. ესე იგი, რაც ხება პირველ რიგში დარვინთან დაკავშირებით, ნუ იცით, აი დღეს ყოველ შემთხვევაში სამეცნიერო საზოგადოებაში არის კონსენსუსი, რომ ნუ დარვინის თეორია არის ესეთი ფილოსოფიური საფუძველი დღევანდელი ბიოლოგიის. რა თქმა უნდა, გარკვეული კორექტივები შეიტანა დრომ, მაგალითად აი ბუნებრივი გადარჩევა, რომელზეც ლაპარაკობდა და წერდა დარვინი თავის დროზე, დღეს აღარ ითვლება ერთადერთ ევოლუციის წამყვან ძალად, მასთან ერთად არსებობს სხვა, მაგალითად ეგრეთ წოდებული გენების დრეიფი, ესე იგი შემთხვევითი პროცესები, რომლებიც მიდის ორგანიზმების დაჯგუფებებში, მაგრამ ნუ ისეთი ვთქვა დებატები, რომ არის სწორი იყო არ იყო ევოლუცია, ნუ აკადემიურ საზოგადოებაში მაინც და მაინც მსოფლიოში არ არის. რაც ეხება ნეანდერტალელს, აქ არის, კი ბატონო, ხო დიდი სიამოვნებით, ესე იგი ნეანდერტალელი არის შთამომავალი ეგრეთ წოდებული ჰაიდელბერგის ადამიანისა, რომლის ნამარხები არის ნაპოვნი გერმანიაში უკვე მე-19 საუკუნის ბოლოს და ამ ნამარხების ასაკი იყო დაახლოებით 400-1000 წელი. ესე იგი გაცილებით ადრე, ვიდრე როგორც ითვლებოდა ჩვენი წინაპრები შემოვიდნენ აფრიკიდან ევრაზიაში და გავრცელდნენ ევრაზიაში. ჩვენი უშუალოდ გენების უმეტესობა მოდის ადამიანებისგან, რომლებმაც გადალახეს სუეცის სრუტე, ესე იგი რომლებიც შემოვიდნენ ახლო აღმოსავლეთში აფრიკიდან, დაახლოებით როგორც ითვლება დღეს, ეს ყოველთვის იცვლება ამაზე ცოდნა და კორექტირდება ეს მონაცემები, 70-დან 90-1000 წლამდე. ესე იგი 70-90 წლის წინ შემოვიდა რაღაც ადამიანების ჯგუფი და გავრცელდა აფრიკელები. მათ დახვდნენ ევროპაში და აზიაში მაცხოვრებელი, მათზე ცოტა განსხვავებულად აგებული, მათგან ცოტა განსხვავებულად აგებული ადამიანები, პირობითად მათ ნეანდერტალელებს ვეძახით დღეს. და ძალიან ბევრი დიდი დროის განმავლობაში ითვლებოდა, რომ ნეანდერტალელები, რომლებიც ამოწყდნენ დაახლოებით 25000 წლის წინათ, კონკურენციაში შევიდნენ ამ აფრიკელებთან და შემდეგ მოხდა მათი განადგურება კონკურენტული ურთიერთობების გამო. თუმცა, აი ბოლო 3 წლის განმავლობაში ეს წარმოდგენა შეიცვალა. რატომ 3 წლის განმავლობაში? ეს არის 3-5 წლის წინათ დაიწყო შედარებით მასიური გამოკვლევა მთელი გენომების ადამიანისა და ცხოველების და ზოგიერთი მცენარის. და აღმოჩნდა, რომ თანამედროვე ევროპელების და აზიელების გენომში არის დაახლოებით 5% გენების, რომელიც მოდის ნეანდერტალელისგან, რადგანაც ეს ნამარხი ნეანდერტალელის გენომით შესწავლილი იყო. დიახ. და ესე იგი, აი ესეთი საინტერესო სურათი. კი, ესე იგი, ესენი არიან ჩვენი რაღაც ესეთი ერთ-ერთი წინაპარი. და გარკვეული სხვათა შორის ნიშნები, რომელიც განასხვავებს, თქვათ, აფრიკაში და ევროპაში და აზიაში მაცხოვრებელ ადამიანებს, შესაძლოა იყოს დაკავშირებული, ნუ რაღაც გარკვეული კვლევები აჩვენებენ ამას, არა იმას, რომ ვთქვათ, მათი წინაპრები გაიყვნენ აი ამ 70 წლის წინათ, არამედ იმას, რომ ისინი ეჯვარებოდნენ და მრავლდებოდნენ სხვადასხვა უკვე
თქვა ადრეული ტალღის მიგრანტებს, რომლებიც ცხოვრობდნენ ადგილობრივად. Თუმცა რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთი მსმენელი უკაცრავად. მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. დიდი მადლობა. კითხვა მქონდა ბატონ დავითთან შემდეგ, ესე იგი, მეცნიერების ასე თქვა წალისხმევით, ასე თუ ისე დიდი ხანია გამოიყვანეს ეგრეთ წოდებული ლიგრ, ანუ ქართულად ლეთრი წოდი, ლომისა და ვეთქვის ნაჯვარი, უსურიული ვეთქვი და ლოგი შეიძლება ძულომი შეაჯვარეს, რომელიც ინდივიდი გამოვიდა 400 კილოგრამზე მეტი, სიმაღლეც მინდაოში საკმაოდ მაღალია და სიგრძეში კუდიანად საკმაოდ 5.5 მეტრს აღწევს. ულამაზესი არსება და აი ბატონ დავით, მექნებოდა შემდეგი კითხვა. ყველას კიდევ მოგხსენება, რაოდენ ძლიერი მტაცებელი იყო ნამარხი ვეფხვი, ეგრეთ წოდებული მაქაიროდი და დნმ-ის საუბრობდით ზღან და დნმ-ის დახმარებით თუ შეიძლება აი მუტაციის შედეგად რომ ესეთი ლამაზი მტაცებელი კვლავ გამოიყვანონ მეცნიერება. უმეცე მადლობა. დიდი მადლობა, ეგ ძალიან საინტერესო თემა არის. Ну, აქ პატარა კორექტივა მინდა შევიტანო, იმიტომ რომ მაქაიროდი, ანუ ესე იგი ხმალკბილა ვეფხვი თავისთავად არ არის უშუალო ნათესავი დღევანდელი ლომისა და ვეფხვის. მაგრამ ნამდვილადაც არსებობდა ესე იგი მღვიმის ლომი რამოდენიმე ათეული ათასი წლის წინათ გამყინვარების დროს, რომელიც ენათესავებოდა დღევანდელ ლომებს და ვეფხვებს. საერთოდ საინტერესო თემა არის შეჯვარებები, იმიტომ რომ ბოლო დრომდე სანამ ეს გენეტიკური კვლევები მასიური არ გახდა, ითვლებოდა რომ სახეობები მეტნაკლებად ერთმანეთისგან არიან იზოლირებულნი. ძალიან ბევრი გენეტიკური კვლევა, მათ შორის თქვა ჩვენ ლაბორატორიაში ჩატარებული კვლევები, ადასტურებენ რომ გენების მიმოცვლა არსებობს ახლო მდგომ მონათესავე სახეობებს შორის. უბრალოდ ჩვენ მას ამას ვერ ვამჩნევთ, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ ისეთი იშვიათი მოვლენა, მაგრამ თავის კვალს ტოვებს ამ ცხოველების გენომში. ეხლა რაც ეხება აღდგენას უძველესი გადაშენებული სახეობების, ამაზე ნამდვილადაც მიდის გარკვეულ სამეცნიერო ცენტრებში მუშაობა. თქვენ წარმოიდგინეთ, დიახ, იაპონიაში არის მაგალითად მთელი ეროვნულ დონეზე დაფინანსებული პროექტი, რომლითაც მათ სურთ მამონტის აღდგენა. ეხლა მამონტი, ნუ არის სპილო, რომელიც გადაშენდა გამყინვარების დასრულებისას, სადღაც 15000 წლის წინათ. არის ბევრი ნამარხი და დნმ-ის შესწავლა არის შესაძლებელი და შეისწავლიან, ცნობილი არის დღეს გენომი მამონტის და ამავე დროს ეს არის ძალიან ახლო გენეტიკური ნათესავი ინდური სპილოსი. ესე იგი თვითონ, აი რომ წარმოვიდგინოთ ძალიან უხეშად როგორ შეიძლება ამ მამონტის აღდგენა, არის ფაქტიურად მუშაობა, არის შესწავლა გენომის მამონტის და ინდური სპილოსი და გადანერგვა დნმ-ის ფრაგმენტების მეთოდით, რომელსაც ნუ დღეს генур инженерия создалось. Да, ძალიან მოусვენარი არის. მე ცოტა ესე ვფიქრობ, რომ უახლოეს წლებში ალბათ ეს ვერ გამოვა, იმიტომ რომ აქ ლაპარაკი არის მილიარდობით ნუკლეოტიდზე, მაგრამ ნუ, რა ვიცი, აი ძალიან ცდილობენ და ძალიან სერიოზულად უდგებიან ამას. და ეგ რეალური არის. ისევე ასევე რეალური არის, ვთქვათ, გადაშენებული კატისნაირების აღდგენაც, უბრალოდ ეს არის ძალიან დიდი დროის და ძალიან დიდი ფინანსების საკითხი. დიახ, სხვა პრიორიტეტებიც არსებობს. ახლა დავუბრუნდეთ კვლავ ჩვენს საუბარს, ჩვენ ცილები ვახსენეთ მემკვიდრეობით. დიახ, თუმცა მაინც მსმენელია და მე მიხარია რომ საინტერესებთ ეს თემები, ჩვენ შეგვიძლია მომავალშიც რა თქმა უნდა განვაგდოთ ამ თემებზე საუბარი. ახლა ორი მსმენელი გვყავს, მოგესალმებით. ხო, გამარჯობათ, ისე მე ვარ, მოდით გიხდეთ ეს კითხვა გამიცნათ. დიახ, ლაპარაკი არის ეგრეთ წოდებულ თოვლის ადამიანზე, ტიან-შანზე, ჰიმალაიზე და ამაზე ვაინტერესებს ბატონ დავითის აზრით. კი ბატონო, ამაზე იცით, არის ესეთი ამერიკული ჟურნალი Nature-ი, ну ყველაზე ესეთი ითვლება მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული სამეცნიერო ჟურნალი და თქვენ წარმოიდგინეთ ამერიკელები, რომელთაც ну სამაგისო თანხები ჰქონდათ, ჩაატარეს კვლევა, ეს კვლევა გრძელდებოდა წლების განმავლობაში, ეგრეთ წოდებული იეტის ან თოვლის ადამიანის ნარჩენებისა გენეტიკური კვლევა, რომელსაც თქვათ, ну იქ ტიბეტში იყო ნაპოვნი რაღაც სკალპები, რომელიც არსებობს
იყო ამერიკაში თითქოს და რაღაც ნარჩენები და ასე შემდეგ, სულ მათ დააგროვეს რამოდენიმე ათეული ესეთი ფაქტი და ესეთი თქვა დაგროვებული ესეთი მასალა, ბეწვები, ტყავის ნაფლეთები და ასე შემდეგ. მათ შეისწავლეს ამის დნმ-ი, ნუ აღმოჩნდა, რომ თუ არა ვწდები იქ 30 ესეთი ნაწილაკიდან, დიდი უმრავლესობა აღმოჩნდა დათვები. ხო, ერთი აღმოჩნდა თანამედროვე ადამიანი და თუ არა ვწდები 2 თუ 3 აღმოჩნდა ტახი. ესე იგი, რაღაც სერიოზული დასაბუთება იმისი, რომ შეიძლება ევრაზიაში ან ამერიკაში არსებობდეს ესეთი არსება, ნუ დღეს არაა. დღესა ეს არის ეგრეთ წოდებული კრიპტომეცნიერება, ესე იგი მეცნიერება, რომელიც შეისწავლის ფაქტებს, რომელთა ალბათობა არის ესეთი ეჭქვეშ, მაგრამ ნუ არის ადამიანები, ვისაც ეს მაინც აინტერესებს. მაინც აინტერესებს, კი ბატონო, შემდეგი მსმენელი, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. ბავშვობა ახალ წელს დაესწარი. დიახ, დიდი მადლობა. თქვენც ასევე. იცით, მაინტერესებს ის ევოლუციის თეორიის თანამედროვე ინტერპრეტაცია თქვენი აზრით, მოკლედ, და რა კავშირი აქვს ბიბლიასთან? უი, მე კი, მოდით მე ესე იგი უფლებას დავიტოვებ, რომ მთლიანად მაინც არ ესეთი უშუალო პასუხი არ გაგცეთ. საქმე იმაში არის, რომ ჩემი ღრმა რწმენით არის ორი რამ, არის რელიგია, რომელიც არის რწმენის და რომელიც არის მორალის და სხვა მსგავსი, ვთქვათ, ადამიანის აზროვნების პროდუქტი, და არის მეცნიერება, რომელიც არის ჩვენი ცხოვრების მაინც რაღაც შეზღუდულია, ის რასაც ჩვენ ვხედავ და რასაც ხელით, რაც არის ხელშესახები. ეს არის ჩემი მიდგომა ამ საკითხისადმი. ესე იგი, მე რა თქმა უნდა შეიძლება, ვთქვათ, დაკავშირება შეიძლება გარკვეული ინტერპრეტაციები, მაგრამ მე არ მივცემ ჩემ თავს უფლებას, რომ ინტერპრეტაცია გავაკეთო, ესე იგი, წმინდა წიგნების. არ არის, დიახ, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. და შემდეგ მორიგი მსმენელი ყავს, გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. მე საინტერესო გადაცემა როგორც. დიდი მადლობა. სტუმართან მაქვს ასეთი კითხვა. იცით, აი დღეისდღეობით, როდესაც ასე განვითარდა ბიოლოგია, კონკრეტულად გენეტიკა. რამდენადაც ვიცი, აი ეს რაღაც საშინელი დაავადება კიბო მეტნაკლებად გენეტიკასაც უკავშირდება ხოლმე, არა, ასეთი აზრიც არსებობს. ძალიან მაინტერესებს, აი რატო ვერ ხერხდება ამ დაავადების უფრო საფუძვლიანად შესწავლა და რაც მთავარია გადარჩენა ადამიანებს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ასეთ შეკითხვისთვის. მე თვითონ არა ვარ სამედიცინო გენეტიკოსი, მაგრამ ნუ გარკვეული კომენტარი შეიძლება გითხრათ. ნამდვილადაც კიბო არის დაავადება, რომელიც გენომს უშუალოდ უკავშირდება. პირველ რიგში, ესე იგი, გავიხსენოთ, რომ კიბო არის ძირითადად ხანდაზმული ასაკის დაავადება, ესე იგი ადამიანს, რომელიც უკვე აღარ არის იმდენად, თქვათ, ეს უფრო დარვინისტული თვალსაზრისით, არა, რეპროდუქციულ ასაკს გადასცდა და მერე იწყება ეს ყველაფერი. მე არ დაგეთანხმებით ერთ რამეში, რომ კიბოს გენეტიკის შესწავლა ხდება ნამდვილად და არის კიბოს ფორმები, რომლებიც სწორედ აი ბოლო წლების განმავლობაში, რომელთა მკურნალობა ძალიან პროგრესირებს. ესე იგი, შეიძლება ადრეული დიაგნოსტიკა კიბოსი, ძალიან ესეთ ფართოდ გავრცელებული, მაგალითად მკერდის კიბო კალებში და ზოგიერთი სხვა ფორმა, და შესაძლებელი არის ადრეულ ეტაპებზე კიბოს შეჩერება, რაც ადრე იყო სრულიად შეუძლებელი. უბრალოდ იცით რაში არის საქმე? კიბო არის ჯგუფი დაავადებების და არა რაღაც ერთი კონკრეტული დაავადება, და აი ამ სხვადასხვა გამოვლენებს კიბოსი აქვს განსხვავებული გენეტიკური ბუნება. ამიტომ მათ სჭირდებათ უბრალოდ შესწავლა აი ყოველი კონკრეტული ფორმის განსხვავებულად. ორი მსმენელი გველოდება. მოგესალმებით. გისმენთ. გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ? დიახ, დიახ. დილამშვიდობის გავატანო. გილოცავს ახალ წელს. ჩვენც ასევე მრავალ დაესწარეთ. მაინტერესებს თქვენი აზრი რობერტ ლანცის თეორიის შესახებ, ბიოცენტრიზმი. თუ შეიძლება ამას, ალბათ შეიძლება ერთი გადაცემაც მოუწოდნათ. ეს ალბათ ცალკე, იმიტომ რომ მე მართალი რომ გითხრათ,
Aravar am საკითხში იმდენად გარკვეული რომ რაღაც ესეთი კვალიფიცირებული კომენტარი გასაგებია. Შემდეგი მსმენელი, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ ბრძანეთ და საერთოდ გავრცელებულია ეს აზრი, რომ ჩვენი წინაპრები აფრიკიდან მოვიდნენ და ერიენ დამხტურ ტომებს ხალხს და რაღაცენ რაღაცა ახალი წარმონაქმნი შეიქმნა, მაგრამ ჩვენ ტერიტორიაზე უამრავი სხვადასხვა ადგილებიდან მოსული ხალხი ირეოდა საუკუნეთა განმავლობაში. ბოლოს და ბოლოს რაღაცა ქართველი ერი ჩამოყალიბდა. თუ არსებობს ასეთი გენეტიკური კოდი, რომ შეიძლებოდა ეს განსაზღვრა ერების, ვთქვათ, აი ამ ერში, ვთქვათ, რა კომბინაცია არის გავრცელებული ამ გენებისა, სხვა ერში რა კომბინაცია და აი სისხლის ანალიზით თუ შეიძლება გარკვევა სხვადასხვა ერის წარმომადგენელის. Დიდი მადლობა. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის და კიდევ მსმენელს მოპასუხებ. შემდეგ გავცეთ პასუხი ორ დიახ გექს მიგისმენ. მოგესალმებით. იყო ერთი პერიოდი, როცა იყო ლაპარაკი ცნობილი ისტორიული პიროვნებების გარდაცვალებულების, რა თქმა უნდა, გენების მიხედვით აღდგენა გაცოცხლების შესახებ და შემდეგ მიჩუმდა ეს ამბავი და აემი შესახებ ხომ არაფერს გეტყოდით. რაღაცა მისტიკურ სფეროში გადავიწეს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა პირველ რიგში შეკითხვებისათვის და მე სიამოვნებით, ესე იგი, გავცემ ჯერ ერთი პირველ მსმენელს პასუხს. საქმე იმაში არის, რომ ერთ-ერთი მიმართულება ჩვენი ლაბორატორიის გენეტიკური კვლევებისა არის ასევე ადამიანების გენეტიკური გამოკვლევა იმ ადამიანების, რომლებიც დღეს საქართველოში და კავკასიის რეგიონში ცხოვრობენ. მე მინდა პირდაპირ და ხაზგასმით ვთქვა, რომ არ არსებობს რაღაც სპეციფიკური გენომი ან გენოტიპი, რომელიც ახასიათებს კონკრეტულ ეთნიკურ ჯგუფს. თუმცა არსებობს ეთნიკური ჯგუფებისათვის დამახასიათებელი შეფარდებები სხვადასხვა გენების და სხვადასხვა ალელების. მაგალითად, მართალი ბრძანდებით იმაში, რომ კავკასიის, სამხრეთ კავკასიის საქართველოს ტერიტორიაზე იყო ნამყოფი და ცხოვრობდა ათეულობით განსხვავებული ჯგუფი ადამიანების, მოსული სხვადასხვა რეგიონიდან, დაწყებული ახლო აღმოსავლეთით და დამთავრებული ესე იგი ცენტრალური აზიით, თუმცა ძირითადი მოსახლეობა დღევანდელი საქართველოსი, ძირითადი ნაწილი ქართველების არის დღეს შთამომავლები ორი ადამიანების ჯგუფის, ერთი ადამიანების ჯგუფი, რომლებიც როგორც ჩანს გამყინვარების ხანას გადაურჩნენ ამიერკავკასიურ დეპრესიაში, ან სადღაც აი ამ რეგიონში, ყოველ შემთხვევაში კავკასიის რეგიონში, და მათი გენები არის განსაკუთრებით ხშირი ქართველებში, მაგრამ ასევე ადიღებში და ოსებში და არსებობს, და ასევე არის თითქმის იგივე სიხშირის გენების ჯგუფი ქართველ მოსახლეობაში, რომელიც მოდის ახლო აღმოსავლეთიდან, უძველესი მიწადმოქმედებისდან, რომლებიც გამყინვარების შემდეგ, როგორც ჩანს, გადმოსახლდნენ ჩრდილოეთით. უკვე აი საინტერესო არის ის, რომ აი ეს არის, ვთქვა, ძირითადი შემადგენლობა, ხოლო ისტორიულ პერიოდში შემოსევები ცენტრალური აზიიდან, ვთქვა, იქ მონღოლების გადმოსვლა, თემურის გადმოსვლა და ასე შემდეგ, როგორც ჩანს, ძალიან მცირე გავლენა მოახდინა ადგილობრივი მოსახლეობის გენეტიკაზე. მაგრამ ამასთან ერთად ქართველების გენეტიკური შემადგენლობა არის საკმაოდ მსგავსი მეზობლად მაცხოვრებელი ერების გენეტიკური შემადგენლობისა. პირველ რიგში ჩრდილოეთ კავკასიელების, ადიღური ჯგუფის ხალხების, მაგრამ ასევე სომხების, აზერბაიჯანელების, თურქეთის მოსახლეობის, რა თქმა უნდა, რომელიც არის თურქეთის ჩრდილო აღმოსავლეთში. ესე იგი, ეს არის ესეთი რეგიონული გენეტიკური მსგავსება, დიახ, რომელიც სრულად არ ემთხვევა ეთნიკურ საზღვრებს. შემდეგი მსმენელი, გისმენთ? გისმენ, თქვენ ეთერში ხართ? დიახ, დიახ. და მანამდე ისტორიულ პიროვნებებზე ახლა არაუშავს, მოუსმინოთ. დიახ, გისმენთ?
Alo, gamarjoba. Gamarjoba. Rama interesebs. Rodisats skolashi, zogat biologias, anu genetikis sakitkhovze saubrob, zalyan dzitsinamdegvashi vardebi kholme. Imito rom tken itsit akhalgazdoba zalyan misdevs am eklesur mozghrebas. Calbatonul, Didi Bodhisattva, este tema, arar este ce îndrevandeli sau este tema, zalian, ce înclaus concretul în culevare, romelit concretul în mimartul lebit în culevs. Codonino, mi-e principiu și mindaro, segi, zan mogle, dava comentiru, simitom romai, mi-e mai cu student teptan la paraki, da, ovul șem trova și stil obde, mi-e goni gamom dis, ovul twist. Segi imaze accenti, imaze accenti izgaketeba, romesari ori tema romelits arari pirdapirat, ertmanetan da kavshirebuli. Da, segi merogorts biologiis mastavlebeli lektori, ara, matvatsnob im mecnierebis miqtsebebs romelits dges arsebobs. Ho, ubralot ari, albat saciro, zan, apio, gamijnua, temebi, sesari, cemi piradi, sesari, cemi piradi, midgomade, cemi piradi, azris, avlebisas. Tieh me arminda hovorușeve, hotel. Amitom, imdenat gonivrula, de moc, esrige, gula, daris, escola, peru, așel, bari, picru, martat, umaglis, konze, magra. Mesec, fain, argam, gupat, eti meores, argam, murit, hoz, gupat, peru, gupat, ez, arapel, rara, nairat. Ar uarcom da, segi, evoluțiur, mecniere, pisșori, sarian, rogor, ateiste, biase, religiuri, adamian. Ai amteme, zic, amat, mitul meu, te seamnă, academul se uite, spargle, și mie ar marte buat, ar meciul nebaut, cu atâta. Idev, ce în istoriul lui Pirov nebebis, ahdgei, asta, dacă aș fi rebit, da, ho, nu, es, ai citit rogor, ara, accent, așa, mod, gaumijnot, realoba, da, fantazie, segi, realoba, aris, isrom, istoriul lui Pirov nebebis, DNM, șest, avla, aris, sruliad realuri, da, შეისწავლება da, ce dres vicit, quad, ra genetic urgups mie cot nebo, da, Chingis Khani, an, arvici, Princess Drake, quad, Elisabeth Dedoplis, pirati, an, Stalini, an, vinme, Hitleri, da, se șemdec, da, meorem hriv, rad kma unde, amasara vitari kavshiri, ara, sam pirovne bebi, sahdgen, asta, nu bralut, unda gavih senot, rom, Adamiani pirovneba ar aris ubralot misi genomi, are es aris misi piradi gamoctileba, misi mexiereba, romelic ari unikaluri da romelic chovrebs sicotslis ganmavlobashi grovdeba. Kho arsebobs tqupebi, ara, tqupebi genetikurat ar ganskhovdebian ertmanetisagan, dier. Ki batono, magram ama vambob identuri tqupebi. Dier, identuri tqupebi, romlebits garegnulat zalian gvanan ertmanets, magram Mat act piradi ganmasxovebeli pirvel rikshi piradi gamoctilebis ganxoveba romelits mati pirovnebat chamoqalibebisas moxta ara ragats ai absoluturat ertnair garemoshi arisdeba erti da meore da pirovnebas mains tsored eskmnis da ara ubralot vtkvat genomi romelits ai ragats morfologiya tken gap uagreset zainteresu kulevebi da me mindoda dges natsivobri mains gvesaobra tumtsa ai dges sul dakvrcha da akhlobit 7 tsuti magram mainz ra shevekhot ai vtkvat kavkasiuri nagazi da mgeli ai acrobat. Kibatono, esari. Tun sa tu ai romul sa ti gneba, tim. Kibatono, acramodeni me. Și ce zic, ak ide mobzade, meminde aseve Ilias Universitetis, tu ai laboratorista, tu ai studente bis tahle, tu ai studente bis tahle. Kibatono, siabom, siabom nebi, dieh. Esegi aris ramodeni me, tu ai laboratorii, saris, momijnave laboratorii, sculeve bi, es momijnave laboratorii, sculeve ari, tu ai ve institutis romeli. Aris Kavkasiur nagazebs da mgleb shoris urtiertobas aghzers nu mogexsenebat ro zagli aris zaglis gareuli tsinapari aris mgeli da shesabamisat esegi zalien akhlos dgas es ori jgupi genetikurat როგორც წესი ადამიანები ვინც იცნობენ ძაღლებს და ვინც იცნობენ მგლებს, ნუ გამორიცხავენ ან თითქმის გამორიცხავენ მათ შეჯვარებას თუ ეს არ არის რაღაც ხელოვნურად
მიღწეული, მაგრამ ჩანს აი ამ ბოლო კვლევამ აჩვენა, რომ იმ ადგილებში, დიახ, ეს არის ახალი კვლევა, მის შედეგები, ქალბატონი ნათია კოპალიანი არის ჩვენი პროფესორი, პირველი ავტორი ამ კვლევის. Da, მეც მივიღე მასში მონაწილეობა გენეტიკური მონაცემების ანალიზში და იქ არის როგორი რამ რო ესე იგი ძაღლების კავკასიური ნაგაზების დიდი ნაწილი დაახლოებით 10% არის მგელთან შეჯვარების შედეგი თუ არა ვთქვათ პირველ თაობაში მეორე მესამე მეოთხე თაობებში. ესე იგი სულ მიდის ამ ორი ჯგუფის შეჯვარება. ესე იგი ნაგაზი ერთი მხრივ იცავს ფარას მგლისაგან, მაგრამ მეორე მხრივ დროდადრო თურმე მას ეჯვარება. და რატომ არისო ესეთი რაღაცა ვთქვათ ადრე ნახული სხვა ანალოგიურ კვლევებში, რომლებიც ევროპაში, ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარეობდა, ნუ ვარაუდი არის ის, რომ იქ უბრალოდ აი ბოლო საუკუნის, მეოცე საუკუნის განმავლობაში ძაღლები ძალიან მკაცრად კონტროლდებიან მათი მფლობელების მიერ, დიახ, და მათ უბრალოდ არაძლევენ საშუალებას, რომ გავიდნენ ველში და თავისუფლად. და ჩვენთან სადაც ეს ნაგაზი ძაღლები თავისუფლად დარბიან, აქ ცოტა განსხვავებული სიტუაცია არის. ერთ-ერთი კიდევ ერთი კვლევა, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, ეს არის აი სწორედ რაც ვახსენე, კავკასიელი ხალხების გენეტიკური კვლევა, მაგრამ ამ კვლევაში, დიახ, ამ კვლევაში არის უფრო ესეთი მნიშვნელოვანი ეკოლოგიური ვიდრე გენეტიკური ნაწილი, იმიტომ რომ გენეტიკურმა ნაწილმა პრინციპში დაადასტურა ის, რაც ვიცოდით აქამდე, მაგრამ ჩვენ გავაკეთეთ ანალიზი, დავაკავშირეთ გარკვეული გენები ადამიანების გარკვეულ ლანდშაფტთან, ან გარკვეულ გეოგრაფიულ არესთან. Da, ვარაუდით, რომელიც ამ სტატიაში, რომელიც ჟურნალში Human Biology არის გამოქვეყნებული, ორიოდე თვის წინ, იქ არის სწორედ ის, რომ არის რაღაც მარკერი, გენეტიკური მარკერი ჩვენ ვამბობთ, რომელიც უკავშირდება კავკასიის რეგიონს გამყინვარების დროს და მარკერი, რომელიც უკავშირდება ახლო აღმოსავლეთს, ეგრეთ წოდებულ იმას ნოყიერ ნახევარ მთვარეს, სადაც ჩაისახა სასოფლო მეურნეობა თავის დროზე, საიდანაც მოდის აი ძირითადი სასოფლო სამეურნეო კულტურები. და დღეს, რა თქმა უნდა, ამ ადამიანების მემკვიდრეები არიან, ცხოვრობენ ერთსა და იგივე ტერიტორიაზე და მეტიც წარმოქმნიან ერთსა და იგივე ეთნოსს, არა მათ შორის ქართველებს. მაგრამ იმიჯნება ამ ჯგუფების, ამ მარკერების განაწილება სივრცეში. მაგალითად, აი ეს კავკასიური მარკერები, არა, არის უფრო ხშირი ტყიან მთაში, დასავლეთის ესე ტენიან ტყიან მთაში. მაგალითად, ნუ სვანებში ეს არის ალბათ 80%, მაგრამ თქვათ ეს არის ასევე ძალიან მაღალი იმერლებშიც, მაგრამ არა ვთქვათ აი იმერლებში როგორც რაღაც უბენტნიკურ ჯგუფში, არამედ იმ იმერლებში, რომლებიც ცხოვრობენ სწორედ მთიან სოფლებში, მთის სოფლებიდან წარმოშობით. და აი ეს ახლო აღმოსავლური არის ერთი მხრივ აღმოსავლეთ საქართველოში, მაგრამ მეორე მხრივ არის დაბლობებში, კოლხეთის დაბლობში, ესე იგი დაბლობის სამეგრელო და იმერეთში და ალაზნის ველზე. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აი ვთქვათ აი დაბლობის ხალხი, დიახ, ხალხს აქვთ რაღაც, აქვთ რაღაცა ეს საერთო მარკერები, რომელიც საინტერესო მოსაზრებებია. დიდი მადლობა, რომ მოგზანდით დღეს ჩვენთან სტუმრად. ალბათ მომავალშიც აუცილებლად მოგზანდებით ჩვენი ვეთხოვნით. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ პროფესორი დავით თაქნიშვილი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენელი და ეკოლოგიური ინსტიტუტის დირექტორი გახლდათ დღეს ჩვენი გაცემის სტუმარი. Мы журналисты Нино Даткишвили мы შეხვდა და გეპშტობებით კარგად დაანდებოდეთ. Академиური სივრცე.